თბილისის სასულიერო აკადემიასა და სემინარიაში პროფესორ მასწავლებელთა სამეცნიერო კონფერენცია გაიმართა. ღონისძიება უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის აღსაყდრებიდან 45 და დაბადებიდან 99 წლის საიუბილეო თარიღებს მიეძღვნა. სამეცნიერო კონფერენცია თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის რექტორმა, თეოლოგიის, ფილოლოგიისა და პოლიტიკის მეცნიერებათა დოქტორმა, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის პროტოპრესვიტერმა გიორგი ზვიადაძემ გახსნა. მან სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ღვაწლზე ისაუბრა. ის ყველაფერი, რაც სასულიერო აკადემიას, აკადემიის სახელს, პატრიარქის იუბილეს, საქართველოს საპატრიარქოსა და საქართველოს წმინდა ეკლესიას უკავშირდება, სასულიერო აკადემიამ დიდი ღირსებით უნდა აღასრულოს. იქნება ეს სამეცნიერო კონფერენცია, წიგნების წარდგინება, გამოფენა თუ ნებისმიერი სხვა ღონისძიება. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი უნდა შესრულდეს ისე, როგორც ეკადრება უწმინდეს პატრიარქს, საპატრიარქოს, საქართველოს წმინდა ეკლესიასა და იმ მოვალეობას, რომელიც თბილისის სასულიერო აკადემიასა და სემინარიას აქვს დაკისრებული. აღნიშნა პროტოპრესვიტერმა გიორგი ზვიადაძემ. სასულიერო პირმა საქართველოს ეკლესიის მეთაურს ჯანმრთელობა და მრავალჟამიერ სიცოცხლე უსურვა. მეთორმეტე საეკლესიო კრება და კათოლიკოს პატრიარქის არჩევნები. ამ მოხსენებით წარსდგა სამეცნიერო კონფერენციაზე თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის საქართველოს ისტორიის კათედრის გამგე, თეოლოგიისა და ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი სერგო ვარდოსანიძე. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი და საერთაშორისო ურთიერთობები. აღნიშნულ თემაზე პატრისტიკისა და დოგმატიკის კათედრის პედაგოგმა, ფილოლოგიის დოქტორმა ეკა დუღაშვილმა ისაუბრა. ფსალმუნთა ძველი ქართული თარგმანის მართებული გამოცემის შესახებ, ასე ქვია მოხსენებას, რომელიც თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის პატრისტიკისა და დოგმატიკის კათედრის გამგემ, თეოლოგიისა და ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორმა, პროფესორმა ედი შერჭელიძემ წარადგინა. ღონისძიების ფარგლებში გაიმართა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მოღვაწეობის ამსახველი ფილმის ჩვენება, რომლის რეჟისორი თათია თოფურია გახლავთ. მისი უწმინდესობა ყოველთვის დიდ ყურადღებას უთმობდა, ზოგადად წმინდა წერილის, ბიბლიის და კონკრეტულად ფსალმუნთა წიგნის ძველქართულ თარგმანებს ჩვენ პირადადაც ჰქონდა ამ თემაზე სხვადასხვა დროს მასთან საუბარი და აი ამ ღონისძიების ფარგლებში ერთ-ერთი კერძო მოკლე მოხსენება ფსალმუნთა ძველი ქართული თარგმანის კუთხით წარმოდგენილი ჰქონდა, რაც კერძოდ ეხებოდა მე-7 ფსალმუნის მე-5 მუხლს, რომლის ტექსტიც გამოცემებში თვით ხელნაწერებში მართებულად არის დაცული, მაგრამ ყველა გამოცემაში უკლებლივ სტარად გახლავთ წარმოდგენილი, სადაც მას ასეთი სახე აქვს: რამე თუ მისა დავაგე, რომელთა მომაგეს მე ბოროტი. ანუ ქართულ ტექსტში ის აზრია ამ გამოცემაზე, თითქოს ჩვენ დაგება ნიშნავდა შერიგებას, თითქოს მოხდა შერიგება იმ ბოროტი ადამიანებისა ღვთისადმი, რომლებმაც მე მომაგეს ბოროტი. მაშინ როცა პირიქით ბერდუნ ტექსტში საუბარია იმაზე, რომ მე თუ ჩემს სტრებს სანაცვლოს მივაგებ, მაშინ მე თვითონაც უკეთურების ჩამდენი აღმოჩნდება. ეს აზრია ბერდუნში. შესაძლოა ძველ ქართულ ტექსტში ეს აზრია, ოღონდ გამოცემაა ცნობილი და აქ უნდა იყოს ასეთი ფორმა: მი, სადა, ვაგე, ანუ სადა ჩანართია და ზმნა არის. უკეთო მივაგე მეც ბოროტიო ჩემ ტრებსო, მე თვითონაც გაუკეთურებული აღმოჩნდები. აი ამ ცირე განმარტების კუთხით შემოიფარგლეთ, რაც თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სწავლება იმის შესახებ, რომ ჩვენ ბოროტებას ბოროტებით არ მივაგოთ სანაცვლო, დოგმატურია საეკლესიო სწავლებაში და კონკრეტულად აი ეს მუხლი ამ კუთხით წმინდა გრიგორი ნოსელის მიერ არის ცხლად განხილული თავის სახელგანთქმულ ფსალმუნთა ზეწერილების განმარტებაში. ამ ღონისძიებას სამეცნიერო ხასიათი ჰქონდა და მრავალმხრივ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გამოიკვეთა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის როლი სამეცნიერო საქმიანობასთან მიმართებით საქართველოში და ეს არის მისი ერთ-ერთი განსაკუთრებული ღვაწლი. წარმოდგენილი იყო ძალიან საინტერესო მოხსენებები, მათ შორის მეც მომეცა საშუალება, რომ ჩემი გარკვეული გამოცდილება პატრიარქთან ურთიერთობის, ჩემი თანამშრომლობიდან გამომდინარე, წარმომედგინა მისი საერთაშორისო საეკლესიო ურთიერთობები და უშუალოდ პატრიარქის მონაწილეობა ძალიან ბევრი ისეთ მნიშვნელოვან საკითხში, რომელიც ცილდება საქართველოს საეკლესიო ფარგლებს და საერთაშორისო მნიშვნელობის არის. მინდა მივულოცო მის უწმინდესობას აღსაყდრების და დაბადების დღეს და მრავალჟამიერ მისი სიცოცხლე უსურვო.
ქვეყნისა და ეკლესიის საკეთილ დღეოთ. აი ამ მოხსენებაში მასალის მიხედვით, რაც ხელთ მქონდა, ძალიან ნათლად ჩანს, რამდენად დიდია მისი დამსახურება როგორც საქართველოს ეკლესიის წინაშე, ისე მთლიანად მართლმადიდებლური სამყაროსთვის.